კავშირი ობიექტივი და სრულად საქართველოს თავადაზნაურობა წარმოგიდგენთ გვართა ენციკლოპედიას. ჩიხლაძეები. საგვარეულო გადმოცემა გვაუწყებს, რომ ჩიხლაძეები წარმოშობით სოფელი გორდიდან არიან. სოფელი გორდი იმერეთის სამეგრელოსა და ლეჩხუმის გასაყარზე მდებარეობს და სხვადასხვა დროს აქ მემამულეებად შეჭამენ ხან იმერელი, ხან მეგრელი და ხანაც ლეჩხუმელი თავადები თუ აზნაურები. ხრწოვანი ხალხი ამბობს, რომ ჩიხლაძეთა წინაპარი სვანი მხედარი ყოფილა, ძალზედ მაღალი და ბეჭგანიერი. სვანები მასზე ახტაცებით ამბობდნენ: ჩიხლაშალ მარე, ანუ ნაბადივით კაციაო. სვანური სიტყვა ჩიხლ ნაბადს ნიშნავს. სწორედ ეს სვანი მხედარი გადმოსულა ლეჩხუმში და მოკლე ხანში სოფელ გორდში დაფუძნებულა. გორდელებს კი მისი შთამომავლებისათვის ჩიხლაძეები უწოდებიათ. დღეს მკაფიოდაა გამოკვეთილი ჩიხლაძეების იმერული და მეგრული შტოები. ლეჩხუმში კი ჩიხლაძეები პრაქტიკულად აღარ გვხვდებიან. ნელ-ნელა ყალიბდება და იკვეთება ჩიხლაძეების ქართული შტოც. ისტორიული საბუთები ცხადყოფს, რომ ჩიხლაძეები სამღვდლოებას განეკუთვნებოდნენ. მე-16 საუკუნეში ჩიხლაძეებმა არაერთი სასულიერო პირი აღუზარდეს და მე-17 საუკუნისთვის ეს გვარი უკვე მკაფიოდ განეკუთვნებოდა სამღვდლოებას. სოფელი გორდი ცნობილი იყო ცხრამთავარ ანგელოზის ეკლესიით და ამ ეკლესიის მოძღვართა უმეტესობა სწორედ ჩიხლაძეთა გვარის წარმომადგენელი იყო. საქართველოს გასაბჭოებამდე კი მთელი ერთი საუკუნის განმავლობაში ამ ტაძარში მოღვაწე ყველა მღვდელი ჩიხლაძე გახდა. საბჭოთა ხელისუფლებამ ეს ტაძარი ჯერ დახურა, შემდეგ კი დაანგრია. მე-16 საუკუნეში მარკოს ჩიხლაძე სამეგრელოს მღვდელმთავარი გახდა და იგი ჭყონდიდელის წოდებას ატარებდა, ხოლო მისი ახლო ნათესავი დავით ჩიხლაძე დადიანების კარის მღვდელი იყო. მე-19 საუკუნის ბოლოს წყალტუბოს მახლობლად მდებარე სოფელ ბანოჯაში აშენდა დიდმოწამე ბარბარეს სახელობის ეკლესია. ამ შენებლობის სულისჩამდგმელი მღვდელი იოანე ჩიხლაძე გახდა. დეკანოსმა რომანოს ჩიხლაძემ დიდი წვლილი შეიტანა ქართული ახალგაზრდობის განათლების საქმეში. იგი უპოვართა თავდაუზოგავი ქომაგი იყო. საქართველოს გასაბჭოების შემდეგ დეკანოზი რომანოს ჩიხლაძე მუდმივ დევნაში იყო და 1927 წელს იგი ბოლშევიკებმა დახვრიტეს. ცხადია, ჩიხლაძეებმა სამშობლოს არა მხოლოდ სასულიერო პირები აღუზარდეს. შალვა ჩიხლაძე ჭიდაობაში ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი იყო, ხოლო თამას ჩიხლაძე შესანიშნავი კალათბურთელი და თბილისის დინამოს ერთ-ერთი ლიდერი იყო. ჩიხლაძეთა დუეტმა 70-იან წლებში მოხიბლა მთელი საქართველო. მარიამ ჩიხლაძეს შრომის გმირის წოდება მიენიჭა. მიხეილიკი სამშენებლო და სადურგლო საქმის ცნობილი დიდოსტატი იყო. კავშირს ამჟამად სათავეში უდგას თამას ჩიხლაძე, რომელიც სოფელ გორდის ცხრამთავარ ანგელოზის ტაძრის აღდგენის სულისჩამდგმელია. ღმერთმა უმრავლოს საქართველოს ჩიხლაძეები.